사버튼 인간들이 걸려요. 그 시스템 때문에 싹 이해가 잘 되지 않습니다. 뱅콘 시스템은 수리가 가고 있는 미세 제비스 가면 1 წ�에 3알ებს და რაღაც ჭიქაშია ატეხილ ქარიშხალს გავს, იმიტომ რომ ინგამ თავად გააკეთე განცხადება თორსდები 5 დღის წინ, რომ მაჟორიტარულ არჩევნებში მონაწილეობას არ იღებს. რაც უფრო ხშირად დავსვათ ახლა ამ შეკითხვას, რაიმე სხვას გავიგებ, სხვა ინფორმაციას თუ რა, დღეში მაჟორიტარულ არჩევნებში ინგა მონაწილეობას არ იღებს. ამისთავობაზე მანაც თქვა, მეც რამდენჯერმე ვისაუბრე სატელევიზიო ეთერით, აქ არაფერი არ შეცვლილა, შესაბამისად სხვა ყველა დანარჩენი რაც იყო, ვინც ჩვეულებრივად ჩვენი პარტიის წევრია, არის საკრებულოს წევრი, არის ქრისტიანდემოკრატიული ფრაქციის წევრი, საკრებულო წევრი კი არა, თავმჯდომარე ფრაქციაში, ყველა ეს მოცემულობა უცვლელი არის. როგორი ვთქვა, გავრცელდა ინფორმაცია ცესკოდან, რომ მას ინგა გრიგოლიას არ მიუმართავს ცესკოსთვის კანდიდატურის მოხსნისაობაზე და ამაზე რა ხდება? მის მიერ გაკეთებული განცხადება საზოგადოებისთვის იყო საკმარისი, რომ მისი პოზიცია გაეგოთ. კანონს აქვს თავისი მოთხოვნები იმ მომენტისათვის, როდესაც ინგა მამისთაობაზე განცხადება გააკეთა, საარჩევნო ბიულეტენები უკვე დაბეჭდილია. შესაბამისად საარჩევნო ბიულეტენში მისი სახელი და გვარი იფიგურებს. ეს არის წმინდა იურიდიული ფორმალური საკითხი, რომელიც თქვენ შეგიძლია მეც არ დამისვათ, კითხოთ ნებისმიერ იურის მცოდნეს ან საარჩევნო კომისიების წევრებს ან იურიდიული სამსახურების ხელმძღვანელებს. ეს არის ჩვეულებრივი იურიდიული პროცედურა, რომელსაც თავისი ვადები აქვს და შესაბამისად აქ არაფერი ბოლოდნელი და გასაკვირი არ არის. მაშინ როდესაც მან ეს განცხადება გააკეთა, ეს ბიულეტენები უკვე სტამბაში იყო ჩაშვებული და დაბეჭდილი იყო. თავიდან ამ ბიულეტენებს კანონით უკვე ვერ ამიღებდა.